ქვია? დღეს გვაქვს ესეთი რაღაცა, მაღაზია გვაქვს უკან და რომ ვიყავით, გადავწყვიტეთ, რომ ზეფირები შეგვეწვა და ეხლა მივდივართ შეშაზე. მთლიან ვიდეოს დავდებ, ყველაფერს გაყურებიებთ, ეხლა მივდივართ შეშაზე. მომყვება ჩემი ბიძაშვილი. ხო და კიდე მომყვება ჩემი ბიძაშვილის დეიდაშვილი. და რა ვიცი. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ესე იგი შემოვედით ყანაში. ჩვენ უნდა ჩავიდეთ აი იქით მხარეს ბოლოში გადასასვლელია მერე იქ კაი ხიჭვები ვნახეთ და რაღაცეები და რა ვიცი, კაი ვიდეო გამოვა საბოლოოდ დიდი იმედი მაქვს. მოვედით ესე იგი აქ, სადაც უნდა გადავიდეთ უკვე. ხო და რა ვიცი, ხეებს კი ხედავთ, დიდი ხიჭვებია და გადატეხვა მოგვიწევს, რა თქმა უნდა. ესე იგი მოვედით. რა ლამაზად ბალახობენ კაცო ცხენები აქ. ხო და რა ვიცი, ხიჭვები გვაქვს შესაგროვებელი და მომენტებს გადავიღებთ. ვნელდება და გროვებთ იმასაც გადავიღებთ. ესე იგი მოვედით კი არა, ისა ამოვედით აქ. ხო და ეხლა გაყურებიებთ რა მომენტებს, როგორ შევაგროვებთ ამ ხიჭვებს და რაღაცეებს, რა ვიცი, შეშებს. ხო და მომენტებს გადავიღებ, რადგან გადამღები არავინ მყავს. ბევრს ვერაფერს ვერ გადავიღებ, ბოდიშს გიხდით ამისთვის, მაგრამ დავხვეწავ ყველაფერს. ახლა მეგობრებო, კაი ძალი შევაგროვეთ უკვე და თან ვნელდება ცოტა და ცოტა უნდა ვიჩქაროთ, საჩქარო გვაქვს საქმე. და ვნახოთ აბა როგორი ვიდეო გამოვა. არხი გამოიწერეთ. ვინდო. ვინდო. ო, კაი, ეგეც წამოიღე. დავანთებ წესიერი ცეცხლს. და კარგად გამოგვიღო. მას თუ გადავტეხავთ, ასე ცუდია. ხო, გადავტეხე საგნე. არხი გამოიწერეთ. ეს დავტეხოთ ახლა. და ნელ-ნელა დავიშოროთ ჩვენი კოცონის ადგილისკენ, თორე ვიღამდება. ხო და აქედან წაღება ამაოდ ძნელი იქნება, იმიტომ ცუდი გადასასვლელია იქ, სადაც უნდა გადავიდეთ ჩვენ. ნუ ძალიან ცუდია, აქ წყალია, თორე აქ უნდა გადავიდეთ. ხო, აქ წყალია, თორე ადვილია აქედან გადასვლა, მაგრამ საიდანაც გადავდივართ და გადმოვდივართ, იქ არის ძალიან ცუდი. ის არის ხო ძალიან ცუდი გადასასვლელი, მით უმეტეს შეშება, ისა, შეშებიანად რა. თორე ესე ხო და ცოტათი ადვილია. რა ვიცი, აბა კი გახსენებთ და ბევრჯერ კი გითხარით შეგიჭამებთ გული, მაგრამ არხი გამოიწერეთ. დავუწყოთ ახლა შეშების შოთიკო ბატონს. ო, აქ მე ბატონი ვარ. ხო და ნელ-ნელა დავეშურებით ეხლა, თორე? თორე შემოგვეღამდება ახლა რა ვიცი ჩვენ რა მოხდება. ხო, იმდენი თუ რამე ღამე აქით გამოსვლას გადავიღებ ვიდეოს. ხო, ვნახოთ. რა ფერ წავა საქმე? ხო, როგორ წავა საქმე, ვნახოთ და იმის მიხედვით. შეიძლება გამოვიდეთ ღამე და გადავიღოთ ხო, ვიდეოც. მაგრამ შეიძლება ღამის ვიდეოებისაც დავდებ, მაგრამ გათენებას ვაპირებთ დიდი ალბათობით, ხო არ და მოგატყუებთ. რო გავათენებთ, შეიძლება 1-10 წუთი გადავიღოთ. ხანი. ესე იგი დაგვიღამდა, კარგად მოღამდა, მინდა გითხრათ და ნელ-ნელა წავედით ეხლა სახლისკენ. ხო და აი აქ ესეთი გადასავალია, ქვევიდან შეგიძლია გასვლა, მაგრამ ქვევიდან უფრო ძნელია ვიდრე ზევიდან. რომ შეშებიანად ვერ გადის და ესე უწევს გასვლა. იგი გვაქვს ესეთი მზის ჩასვლა, რომელიც არის ძალიან ლამაზი. ესენიც აგერ მოდიან, ესენიც მუშაობენ. ხო და რა ვიცი. არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ, რაც ყველაზე მთავარია. გამოვედით გზაზე. აქედან არც ეს შორია ჩვენი სახლი და მივალთ რა. მალე მივალთ და გადავიღებთ. რომელსაც, ანუ რასაც შევეცდები, ყველა მომენტს დავდებ რა, რაც საინტერესო იქნება. ძალიან დიდი რო არ გამოვიდეს და არ გაიწელოს, არასაინტერესო ფაქტებს და მომენტებს არ დავდებ. დავანთეთ კოცონი და ველოდებით ნაკვერცხალს, რომ შევწვათ ზეფირები. ნელ-ნელა ვწვავთ, ეს დიდია აქ და ნელ-ნელა ვტროსავთ. აბა ვნახოთ როგორ გამოვა, მე მგონი პირველად ვჭამ, თუ კარგად მახსოვს და თუ არ მიჭამია პატარაობაში. ესე გამოიყურება ჩვენი კოცონი, მაგრამ ჯერ არ დაგვითენიმ და ჯერ კიდევ უნდა შევწვათ და მთლიანობაში რომ დავანთებთ და აღარ ჩავაქრობთ მერე მაგას მართლა განახებთ, ძალიან ლამაზი იქნება ჩემი აზრით. ჯერ კიდევ უნდა შევწვათ. ესე იგი შევწვათ, აბა. კი გაგვიკვირდება პური, მაგრამ ეს ჩემი ტრადიცია, ისე მიყვარს შემწვარი პური თან კოცონზე. რა იცი, აბა. ჯერჯერობით კარგად მიდის ყველაფერი. თან ძალიან კარგად. აგერ ბაღნები, აგერ ტასო, აგერ ანდრო. შუა არ უნდა თავის გამოჩენა ვქნათ. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის, რაც ყველაზე მთავარია. აგერ შოთიკო. აგერ მუსიკებსაც უსმენენ და ცოტა სასეირნოდ გავედი და ესე მოხდა ამ წუთას. იმას ტასი, აქით ამას მეტეხი. რა ვიცი მე რა ჩავრთო. ესე ლამაზად გამოიყურება ჩვენი კოცონი და ჩვენი ხალხი, რაც ყველაზე მთავარია. ტასოს აქვს სერიოზული მუსიკის ნიჭი, ხო ტასო? ძალიან მაგრა მღერის. აქით აგერ ეს იჭიმება, იქით ტასოს უსმენს, რა ვიცი, მე რა ვქნა? უნდა შევწვა კიდე ჩემი ტრადიციული პური. და წავედი აბა მეც. და რა ვიცი. ახი გამოიწერეთ, დიდი ხანი არ მithქვია. ეხლა გადმოვედი და ვნახოთ აბა რას აკეთებენ ჩვენი ბიჭები და გოგოები. ესე მშვიდად ძვიან. ანდრე დას უსმენს ახლა. კოცონთან. ნელ-ნელა მიუახლოვდა დასასრულს ჩვენი კოცონი. და ჩვენც რა ვიცი, ნელ-ნელა დავეხიკებით, რო ჩაქვრება, რა თქმა უნდა, უსაფრთხოებისთვის ბოლომდე უნდა ჩავაქროთ, სილას დავაყრით. ქვებსაც დავაშორებთ. და ხვალ, რა თქმა უნდა, ამ ადგილს მოუვლით. და მინდა ერთი რაღაცა გითხრათ. ამ ვიდეოში ჩემი ინსტაგრამის ლინკი იქნება მიბმული. ფოტოები იქ დაიდება და ვიდეოს კი იცით სადაც დაიდება, YouTube-ზე დაიდება, რა თქმა უნდა, ვიდეო. ფოტოები დაიდება იქ და მინდა იქაც გამომიწეროთ, ფოტოებს იქ ნახავთ. და ერთი საინტერესო ამბავი მინდა გითხრათ კიდე, რომ ძაღლმა მოკბარა შამფური სამწუხაროდ. ძაღლმა მოკბარა შამფური. მაგრამ დილით, რა ვიცი, შორს არ გაიტანდა, წესით ღამეა და სადღაც დააგდებდა, რა ვიცი და ვნახავთ. პური იყო რა აცმული. ვიმაშოვეთ, ვახუხინებთ და ორი წუთით გავედით მე და ჩემი ბიძაშვილი დავტოვეთ ესენი აქ და ისე მშვიდად მოიპარა ძაღლმა შამფური, რომ ვერც გაიგეს. სად დააგდო არც ის იციან. ხვალ რა ვიცი ამ ადგილებს შევათვალიერებთ წესით, სადღაცა შეიძლება ასე მგონია რომ უფრო რა ვიცი გადაღმა იქნება სადმე. მეტი ადგილი არცაა. ხო და რას გეუბნებოდით, ინსტაგრამის ლინკი არის მიბმული ამ ვიდეოზე იქნება და მინდა გამიწეროთ იმის არხიც, რომ იქ დაიდება ფოტოები, ვლოგების ფოტოები. აბა ჰე, აბა ხო, დაგემშვიდობებით ეხლა აქედან. ხო და არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ, ინსტაგრამზეც გამომიწერეთ. ესე იგი, სილა უნდა დავაყაროთ, ძალიან ბევრი რო ჩაქვრეს, თორე იმდენი დავყარეთ ისე რა ქვია. რაიცა, ანუ ცი ბევრი რო დავყარეთ, ძალიან ბევრი ნაკვერცხალია. ესე გამოიყურება, მიანათე.. ისე გამოიყურება, ბევრის დაყრა გვიწევს ყველგან მთლიანად მწრეზე. რომ უსაფრთხო ვიყოთ რა. ხვალ აქაურობას ყველაფერს მივალაგებთ, შეშები დაგვშა კაცო ისევ. რა ვიცი, აბა შამფურს იმედია ხვალ ვიპოვით როგორღაც. რა ხვალ კი კარგად ვერ დაგვპირდებით, მაგრამ ხვალ გვინდა რომ გავუკეთებთ ჩემ ძაღლს სახლი, თუ გამოგვივა. რა ვიცი თუ მოვინდომით გამოგვივა. მიდი დააყარე. დაყარე. ხო და თუ მოვინდომით გამოგვივა და რა თქმა უნდა მაგასაც გადავიღებ. არხი გამოიწერეთ. რაღაცნაირად დავიწყეთ ამათ ჩალაგება. აგერ მუშაობენ ხალხი. ხო და ბლოკები უნდა გადავზიდეთ და ეგ ქვები, რა ვიცი, შევძენთ დავყაროთ. გადავიტანოთ აბა. ამათაც ავალაგებთ, ესე არ დავტოვებთ არაფერს აქ. და რა ვიცი. ჩემს ბევრ კარგ ვიდეოს ელოდეთ. მარიამობასაც 27-ში, 28-შია, მაგრამ 27-ში ვათენებთ, ელოდეთ ბევრ ვიდეოს. ძალიან კარგი ვიდეოები იქნება. არხი გამოიწერეთ და ვიდეო დაალაიქეთ, რა თქმა უნდა. ჩემი დიდი თხოვნაა ამის და მოტივაცია მინდა ძალიან დიდი, რომ ვიდეოებიც კარგი გამოვიდეს. ამათ შევინახავ უკვე მარიამობას დამჭირდება ნამდვილად გუშინ ისე კარგად დაითო ამით ცეცხლი. რომ რავი. აგერ კუთხეში დავყრი სადმე. კარგი იქნება ჩემი აზრით მარიამობასაც ესეთი ცეცხლი. რა თქმა უნდა მარიამობას საბურავებს ანთებენ, თუ კარგად იცით. და რატო არ უნდა იცოდნენ მარიამობას? საბურავებს ანთებენ, არ ვიცი, მაგრამ ხო და მარიამობას დამჭირდება, რა ვიცი. ამითაც, მაგრამ გუშინ რო ზეფირები შევწვით, ის აღარ გამოდგება უკვე მარიამობას. სიმინდები გვირჩენია რომ შევწვათ მარიამობას და მაღაზიაში, რავი, ჩიფსებს და რაღაცებს ვიყიდით. იმიტომ რომ შევწვით, რა ვიცი რა მოგწონთ მაგაში, მე მომეწონა, მოღონ პატარა მომეწონა, დიდები არ ვარგოდა. ხო და რავი, ზეფირებს აღარ ვაპირებთ მარიამობას, მინდა გითხრათ. ალბათ სიმინდი უფრო მოგვეწონება.